კეთილების რეაქციას დადებ? როდის დაიდება კეთილების რეაქცია? რატო არ დებ კეთილების რეაქციას? დადე მალე. გელოდები. ხო თქვი დავდებო. იმიტომ არ ვდებდი, ძმდებო, მეგობრებო და დებო, იმიტომ რომ ვარეაქთებდით BDM კოლექტივს და მინდოდა რომ ბოლომდე ჩემი მთავრებია ისას დასარეაქთებელი მქონდა და მერე ვაპირებდი რომ გადამიღო. პლუს მაგას არ მინდოდა რომ ჩემი 100 000-ობით ნახვებით ბიჭებისთვის წამერთმია ნახვები და მინდოდა რომ რაც შეიძლება მაქსიმუმი ნახვების დაედოთ. ეს რა თქმა უნდა ვხდომობ მაქსიმუმ 5000 ნახვა დადოს ამ ვიდეომ, თუ მეც დადებს რა თქმა უნდა ძალიან ბედნიერი ვიქნები, მაგრამ მაინც. ხო და მოკლედ აქ არის რა. ვარეაქთებთ პირველ სერიას მეგობრებო. ჩაუჯდებით საკაიფოდ, ისე როგორც ადრე, ისე როგორც ერთი წლის უკან, ისე როგორც დავიწყე 20 ნახვებით, 10 ნახვებით, 5 ნახვებით. და ხო, ჩემგან მარცხნივ ჩვენთან ერთად არის გაციების ჩაი. შენი ცხოვრების უზრუნველყოფა. არ ვიცი, ეს გაციების ჩაი რო არა, ეხა მე აქ არ ვიზრდებოდი, იმიტომ რომ თითოეული ძვალი, რომელიც ჩემს სხეულს გააჩნია, ყველა მტკივა. მაგრამ მე ვთქვი, რომ დღეს გადავიღებდი ვიდეოს, სექს ვიდეოს, ძალიან მაგარ რეაქცს, ამიტომ აქა ვარ და ვარეაქთებ. ეხა უკვე ეხა ბევრი ფიქრობთ, რომ რა ტვინი წაიღე დაიწყეო და არ გელოდებითო ეხა, ვაფშე არ გვაინტერესებს შენი ღლიცინიო. კარგი. მაშინ თუ გინდა რომ მალე დავიწყო, ადექი და გამოიწერი არხი. ზარი ძღილა კი ჩართე, გადადი კეთილების არხზე, თუ გამოწერილი არ ყავს და ისიც გამოიწერე. და ეხა დავიწყოთ. გაციების ჩაი. შენი ცხოვრების უზრუნველყოფა. ჟავეა. არ მახსოვს, მახსოვს რომ ტოპე მიდიოდა უცხოეთში კაროჩე რა. რატო არ დახვდი კაცს შენ ნაბოზარო შენა, ჰა? მე ხო დაჭერილი ვარ შენ ჩემ. ბიჭო. ხო. ვინმე სერიოზული არ ყავდეს მაგას. კაი ვინ უნდა ყავდეს მაგას იცი, რაღაც დახეული ჯინსის ბრიჯებით იყოდი მივას და რაღაც საროჩკით. ვეღარ დავედე. ო რავი, ისე იწელებოდა. აი თუ ძმა ხარ რა. წავა რაღაც რაზბორკაა კაროჩე. ტოპე. ბიჭო, დაელოდე რა, მოვა უეჭველი რა. რამდენ ხანში მიხვალ, კაცი გელოდება. აი სიყავას დავლებ და მივალ. მოიცა, მოიცა, მოიცა. რა ხდება? კიდე ხო არ გამოვაგზავნე რამე? მე კაიფებიან. ორი წუთი მაგ ვიღაცადან გამიყვანე სიმონ კავშირზე სიმონ რამე ან ჩამირიცხეთ ფული. სასწაული კაცია. მე გაქვს რამე ფული? რაღაც ხურდები მაქვს. ე ჩაურიცხე რა. რა ხდება ჯერ ვერ გავიგეთ? არა გავარკვევით. წესით უცხოეთშია ტოპე როგორც მახსოვს ხო? ოპა, ჭიათურაში რა საბაგიროებია? სამი ტარე რო ესაღირება შალვას რა ფასს ატყიდე. გაეცად ბარ მოვასინჯებ ჩამ. ლუიზა თავის სტიქიაში კაროჩე. ტანჯული ადექი დადა. ციური ცოლა არის მოსული. ირევა შენი გული. საშინელება არა. რაღაცა პლავკები აქვს ჩამოტანილი და მოგასინჯებ ბარემ. ყველაზე მკიდია ციური ბიცოლა და ყველა ნათესავი ვაფშე. ლადა რუსული ლაპარაკი ნუ მესმის სახლში იობანი ვროტ. კარგი დადა, კარგი. დადას პირდაპირ, ციური გადამირიეს ბავში, ესე იგი ერთად უნდა წასულიყვნენ ევროპაში და უმუხტლა იმანი. ტოპე რო ყავს საქონელი ძმაკაცი. და და ასენი რა ამბი არის გოგო? რა კარგი არის? მე ჰა? ჭკვიანურად თო მეიქცევი და რა ჩამოგიყვანე. ვა მილიარდერა. ბოზარი. ამ სიცივეში იმენა შორტებით არის. ოპა! ვიღაცას ველოსიპედი აეხევა, კაროჩე. როგორი ცეკვა-ცეკვით მიდის შენ. ვახ. ვიდეო გადავიღო. ორი კვირის შემდეგ. საღ ძმა, შენი გადმოგზავნილი ფული სამი ბანკის გავლით სიმონ, წამოსულა და 14 სამუშაო დღეში ჯერ ერიცხება სიმონ. ძალიან მაგარია სიმონ. საათი ძვირიანი ყოფილა სიმონ, მივაყიდე 30 ევრო მომცეს და ინტერნეტის მელევა, რავი, არ ვიცი ნახავ თუ არა. ამბოი 30 ევრო. აქ რაღაცა ყოფილა პოლიციელებს ჩაბადიო სიმონ, თვითონ გიშოვნიან კიდეც და გამოგიშვებენ საქართველოში და უნდა წამევიდე კაროჩე რა. უნდა დევი გიღმო და დევეცე ევროპას სიმონ მომზადებული. კაი ბიჭო, არ ინერვიულო რა, რაღაცას გიშველით რამეს ვიზავ და მოგეხმარები. არ იჯავ, არაფერი. შენ დედას შევეცი და შენ გამოგლია. სიმონ, ჩემო ველოსიპედო. აი. რაღაცა ეკლესიის Wi-Fi-ზე დავჯექი ძმა ახლა სიმონ. შენ მათხოვა და მეტი 200 ლარი რაფერი ვერავინ გეიმეტა სიმონ, ჩემი სახელი უახსენე. არ მჭირდება ძმაო, არავინ არაფერში ჩემი დედამიწა თუ არ გევიტანავ თავი ბოლომდე სიმონ. პოლიცია მიყოლებ და მაგარი გნახათ სიმონ, სედაც გავჩერდით ერთად ჩემი დედა და გევიარე თუ არა. 150 მეტრი არხში გადავაგდე სიმონ ველოსიპედი და 1500 ლარიანი ჯარიმა დამიწერეს და მათ დედა შევეცი სიმონ, ჩემი ველოსიპედი გადავაგდე თქო და მაინც ოპოზიციონერი. ვა. დღენა ბევრი ყრის ველოსიპედს. ვიღაცამ სიმონ 100 ევრო ჩამირიცხა ჩემი დედავატირე თუ არა მაგმაჩემს მა ვაფშე ჩემ მამაჩემ ჩემი სახელი არ ახსენებს. აუ მერე ბიჭო შედი მაგ ეკლესიაში ხო შეიძლება. ერთი სანთელი მაინც და იქნება რამე გეშველოს. ოხ დედა. ახ ბაჭკოიჩ. ახ. ეს რას ხარშავს? ვინ არის სიმონ, ვის გავახსენე? აა, ჩემ მოღალატებრაც გავხსენები ვარ. კაჩკი ახლა აღისი სიმონ მე. მე ხო ბაზარია. გუშინ სიმონ ტიპს. აუ ეს რას ხარშავს? ასე ინგლისური ბაიტი გოუწიე ძმა. უკვე სამი დღის ჩამოსული ვარ და ნახე რა შვები, რა ადგილი არაფერი არ ქონია სახლში. სმანები გოუწიე ძალიან სერიოზული და ველოსიპედი და ბოშის რაღაცა გოჭი იყო გავსტყვითე ის და 20 ევროს ხვდები ეხა. ჩემი დედა ვატირე ფეხი ჩამოვედი 8 საათი მოდიოდი ძმა ველოსიპედით სიმონ. მე ზიზღება სიმონ მუხლებს ვეღარ ვამოძრავებს. ვიღაცამ მომხედეთ ჩემი დედა ვატირე და დამაფხსეთ რა. მე აქანა სიმონი შეიძლება ისე გავფრინდე რომ საერთოდ აღარავინ აღარ გაგიცნობ ჩემი დედა ვატირე. ჩემზე. მე იქ ჩემი დევი ვყარი არაფრიდან სიმონ. უასმენიევო ის ბიჭებს სიმონ. სად წახვედი შესი რომ მექე ვარ ძალიან მაგრად აქანა ძალიან მაგრა. აუ რა შვება. აა დამბრიდავს ლუიზა! მოდი ნახე რა ფერი დავსვიდე და იმენა გოლდენი. სადაც ალქიმიკოსი. წამოდი რომ და წამოდი რა გააკეთა და ვნახოთ. რა მასტიკის უნი არ ტანჯული. აუ ხედავ პუდი უკვე. სამი თვის შემდეგ. გამარჯობა ნუგზარ. როგორ მიხარია რომ ხელიდან წახვედი. მინდა ჩემს აპარატში მოგაცხო. სტარში ლოტად. არა! არა. ბატონო სტალინო, არა! მე ოჯახის კაცი ვარ, ამას ვერ შევძლებ. როგორ თუ არ ხარ? აი მე ვერ მიავი არა. შენი მოვალეობა იქნება არაფერი აკეთო, ყოველ დღე სვა და ცოლის ხარჯზე იცხოვრ. მგონი არ უნდა გაგიჭირდეს. ბევრი სტალინო, არა,. მე არ შემიძლია ამდენი დალევა. მე ოჯახს უნდა დოუდგე, ოჯახს უნდა მივეხმარო. რომელ ოჯახს ნუგზარ? რომლიდანაც წიხლი გკრეს? კი, ამხანე უკვე მკრემს, მაგრამ ჩემი ძმა არის ისინი. მორჩა ნუგზარ, ყველაფერი დამთავრდა. ოჯახში ერთი ნუთი არ მეყოფოდა, ახლა ორი მოთხო ორი გარჩინოთ. მე შენ ვის და ხო არ გონივარ, მე გიყრი ამ ოჯახს და საერთოდ წავალ აქედან. ვერ ბელოდო. რას ლაპარაკ? მიგუდო, მიგუდო, მიგუდო. ვისთან არის? კაცი გამოვა ახლა. დე მინახავ რა ფერუცები პატივს. როგორც გინდა. ისე უთხარი. ეხლავე წავიდეს აქედან. როდემდე უნდა გარჩინოთ ორი მათხოვარი? გაფუნდი გოგო თქო. თუ არა იმის დედა ვუთხრა თუ გაპატიო. მის დრეში უნდა ჯიმ მიგახ. Добრое утро. მოსიყვარულე ცოლ-ქმარს. მოდი ნუგზარი დაჯექი ვისაუბროთ, მოდი. მოდი, დაჯექი. აბა, ლილი, მიდი, მეიტანე. თუმცა რა უნდა თქვა, ისედაც იცის პრინციპში ყველაფერი ბიჭო. ლილის რა ეშლება? ზოგიერთს ეშლება რა. ჩემს დაიავს. არაფერი არ ეშლება. მიდი, ლილი, მიდი. გამოგღედრათ. მოდი ნუგზარი. ხელი თუ გამოგღედრათ მერე ნახეთ რა ვიცი. გაპურბუსალებული ვარ. გაპურბუსალებული. ეხა ბიჭო. რა იყო? ჩათვლი რო მკვდარი ვარ რა. ის რა ქონი? ცოტა გადმოვაზრი. ტორტი სანამაა ოთხონა გადამალული. ე სულ ნუ დალე ბიჭო. ცოტა მოვაკელი ბიჭო და სულ. ო, მადლობ ლილი, მადლობთ. ლუიზას ხო არ დოურეგია ნუგზარი, ა? კაი რა, დამანებე თავ ბიჭო, დამანებე. ჩემო დაია აქ მაგ. დამანებე თავი. რა თავი დაგანებე? კაცი ხარ. უცბად ვეღარ დაბრუნებ. შენი სახლიდან რანაირად წამოვყევი. მე ახლა მოვლბი ამ სიმერეში თუ არა ემას დედას ხო მაგარ ვიცი ჩემო. მადლობ ლილი. სისხა თავი რა დედას. მამა უშო ნამცხვარი დაწყვიტავს ხარ. მირთვი დამიგო მირთვი. მადლობა. ეს კაია, საწებელი კაი ეზავია მირთვი. მე ბიჭო. მე პროსტო იმის ისი ხშირად თითოეული ერთაგან იცი. მესმის ძალიან წერები არის. მოკლიბოს უკვე. ჩავშვა მანქანით და ავადგე დოლგავი ბაშოლა ღვი ჩემი საქმე. მართალი ხარ ძმა. რო მართალი არ ვიქნები. მართალი ხარ. მის დედამ უთხრა ნებისმიერ ერთანგანს კითხე თუ უხ, რა გინდა რო ქნა ბიჭო რა. არაფერი არ უნდა ქნა ძმაო, თურმე უნდა იყოს სირი, უნდა დასდე სახლივით, გაშლი ცოლი თავს და იქნები ძალიან მაგარი კაცი, გაიგე? მოგიტანს. ჭამე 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 კაცო, ჭამე ჭამე. ლილიას ეს არის კენჩუპი შენ რო გააკეთე ხო? ხო, კაი რამეა ძმაო, კაი რამე. მთელი ზამთარი გავატანე. ეს ის ხო ეს ქე არის ევროპაში, მაგრათაც არის. შანგახა შენი. მასე ხო კაი, მაშინ სიმართლეც გეტყვი შენ შვილიშვილზე ბრატ? ამოლი. მაცადე სიმონ და რასაც უნდა უთხრა ვინ არის მაგი შვილიშვილი სინამდვილეში? დაჯული მოდი რა. სიმონ. მე იცოდი კაი სიმონ. ჯერ შენ შვილს უხსნი ყველაფერს სიმონ. მერე მოვალ და შენ დაგირდა სიმონ ჩემი დედაო აქანა ეგ ვიარსად წახვიდი. სადმე წახვიდი შენ გაჭირი. რა დინა ტარასის. რა გინდათ ტარაში მთელ ოჯახს რა დაგიშავეთ სიმონ, ამ ერთ მაგასმა რა დაგიშავეთ ბრატ. ვალი მაქვს თქვენი თუ რა მაქვს ჩემი დედა ბატირეს. დაწყარდი და მოდი დაჯექი აქ რა. რა დავწყნარდე ტარასში? რა დედის ხმა მიგევიარე იცი ბრატ? ჩემი ერთადერთი ძმაკაცი კი არის ევროპაში სიმონ მაგრად არის გულობს, ბაზარი არ არის სიმონ. აგერ ტარასამ მითხრა სიმონ ძალიან მაგრად არის. იყოს ბრატ, პროსტა მაცოდინე სიმონ. ერთი ფულზე მე რეკავდა ხოლმე სიმონ, ერთი თვე არის მაგაზე საქართველო რეკია. არა, ფულის საშაველად წავიდა, შენ რა ფულზე გირეკავდა, ა? მე რა ფულზე მირეკავდა ტოპია. აუ რა წუთს კი მიცა. სიმონ რა ფულზე მირეკავდა, აგერ მოგასმენიებ შენი ყურით სიმონ. აი ეგ ადის სიმონ ჩემთან ახლა ბაიოკი ბევრ სეზონში სიმონ კარგი ის ბაიოკი სიმონ მე ასე რა მოუწედა ჩამიცხადოს დადიო სიმონ ყველა არა რა ჩემი სახელი ჩემი დედა ეს ერთი სიმონ ის ბაიოკი თუ არ გაგიყიდია მე წევდი და წობას გამიცემ ლუიზას ხო ეთეროიანი თუ აქ კატაზე რამე რაღაცა დებილურად არის ახლა სიმონ გული წამივიდა ჩემი დედა ხო უყურე. სერიოზული. ამნაირი მაგ მილიარდი სიმონ. მილიარდი ევრო არის მილიონი ლარი ბრატ. კაროჩე ჩემ ახლობელს გავაგზავნე მე იცადე პორტოში და დახურე კარები. რა ხდება ტარასში? რა ხდება? ტარას რა ხდება და დაჭერილია. დაჭერილია? ჭუმად, კაი, არ გაიგო საბა რა. აუ! არანაირი კონტაქტი არ აქვს მითითებული. ჩემი დედა. მარტო ხელა მგელია რა. დაჭერილი თუ იყო მე რატო არ მithkhარი რა? მეც გუშინ გავიგე. ტანჯულა იცოდე რომ მარტო მე და შენ ვიცით რა. რა ხდება ბიჭო? რა ხდება ტარასა და ყველაფერი არის ძალიან ცუდად. მოკლავს ეს ამ კაცს. არ ვეტყვი სიმონ ჩემი დედა ვატირე სიმონ. ასლამდე ხო უნდა ვაცოცხლოთ სიმონ. 10,000 ლარი არის 100 წელიწადზე ბრატ. მაგრამ ეს იმნაირი ძაღლი არის სიმონ 99 წლის და 99 დღის მოკვდება ჩემი დედა ვატირე ის ერთი დღე არ იცოცხლებს სიმონ ფული რომ ვიშოვო და განა ხალხმა სიმონ მოსიშვილი. შენ ვერ გაარკვიე ხო ვისთან ერთად არის წასული? არა ვერ გავარკვიე ვერაფერი სიმონ არც მაცოდინა სიმონ ნეტა როდის უშვებენ იმ გაჭირვებულ ჩემი დედა მე გავარკვევ მაშინ რა. ბაზარი არ არის სიმონ. არ იჯავრო ტარასში ყველაფერი იქნება კარგად მშვიდობები ამ სირის და ვიზავ არ უთხრა არაფერი ძალიან ხო რა არ ინერვიულობ. მშვიდობები იმის კარგიც მომტყანს. მამის ეუნება ამ სირსო. სიმონე. არაფერი იჯავრო სიმონ. გრეი, დაგვიღარე შენ ჩადი. ჩადი. ავე ბანანის ხიმ ხო ვერ გეიხარა ამ ოჯახი ვიცი. ან მოჭერით ან მორთელით. ძაღლი გეიქნი. რა ვიცი, რაღაცა უცნაური ძაღლია. ჩავალ მე ხო. ჩახვიდე, დაანებეთ. სადაც შევიდე ის ვენტურა თუ არ ვიყო მასეშელი. რა ქვია ტარასა? ტარასა. ვა ჭამოს სახე ეხლა. სად არის? ბუბუ. აუ სერიოზული ჩანს ჩემი ნენა. ბუბუ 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 ბუბუ. მოდი იქ. მოდი მე ჩამოვალ იცოდე. აუ რა ძაღლი არის აღოს. მოდი იქ. სულ ესეთი რაღაცები როგორ უნდა ემართებოდეს? მიდი ბინტი წამომიღე და დამამშვიდებელი ხო. აი რო ამოხვალ გეტყვი მერე მოდი მალე რა. ახ რა შარიანი კაცი. ხო გითხარი ეს დედა სულ ეხა რა გინოდა იმას შეყრე. შენ მაინც ნუ ასმევ კაცო, ჩემზე გაბრაზებულია ხო იცი? რა უნდა ბიჭ შენთან რა? იმ დღეს მუხრანის ვარ იცხებდი აპარატზე ფულს, სულ დედის გინებით ჩაგვიარა, ვითომ ვერ გევიგონებდი. წავალ ჩვენ ბოდიში ძმაკაცებს ხელი თუ შენი შარი. არ გითხარი. მოდი ბიჭო, მოდი. არა ჯაბა, შენ გენაცვა. ე ბიჭო, შედი ბიჭო, შედი კაცა, შედი. გაუმარჯოს. ჯაბა, გვიშველი ამ ერთხელაც რა. არაფერი არა აქვს, მეც მაგაზე ვარ მოსული. რა ვქნათ ნუ ზარი? რა ვქნა, რა ვქნა თუ კიდე მე მითხრა, რაღაც იქნი შეჩემავე. რა უნდა ვქნა? ახ. კაი ბიჭო, რა ლონკიანები შეიკვიზე, მაგრამ გაჩერდი რაღაც მე ვიფიქრე. ე ბიჭო მე ვიფიქრე მერე. რა ხრიტები მანალა პასტა ბრუთელი გაქვს ჯიბეში. დედა, ტრაკი ჯიბეში ვიდრე სულ. ემის მასწავლებელი იყო, ამას არ. აუ. ამან დავწერო. რა თქმა უნდა, ნუგზარი მემუარების წერა ხო არ დაგიწყია. ლეგენე შენ მანალა გამწვლის ამანა. რა დრო იყო ბიჭო? ე ბიჭო, ჩქარა ქენი. თავის კუმო და შუაში არ მისდე და მე სიზღება ყველა. გადი ბიჭო. სტალინის ფოტო რო არის უკან. იმდენი წელიწადი არის მე არ მეწეროს, იმდენი ლიტრა არაყი. ყველა უკვე. რას წერს? იმას რასაც ვწერ. წოუგები ჩემს ვანკას. არაფერი არ ჭირდება შენი იქ ჩარევა და რაღაცა. პროსტო მიცე მამალ ის გააკეთებს თავის საქმეს. ხუთი ლარი. რას ვაკეთებ არა სწორად? იმენა მეზიზღები მთელი ოჯახი თქვენ თქვენ არასა შენ ნაბოზ. არასა შენ ნაბოზ. სულ რაღაცა როგორ გაქვს შეხვეული ბიჭო. აა საღოლს. სხვადასხვა დროიდან. სამი სხვადასხვა გემო. აა საღოლს. ტარას მე ვარ ჩემი სიყვარული კაცი. ბიჭო, ციხე რომ მეუნებოდი სიმონ. ჩემი შვილი შვილიო სიმონ. ევროპაში არის. მაგრად არისო. გულაობსო. დაჭერილი არის ბრა. ხრენაბი. არ არსებობს რა ჩათლახია. ტოპია რომ დაჭერილი არის ეგ არის 100%-იანი ბრა. კითხე შენ შვილს თუ გინდა სიმონ. არა ძაღლი მოაშორე გაუხეთქოს. ძაღლი ეყოფი მაგიზოს. აა საღოლს. ხო მაინც ერთი ძაღლი ეყოფი მაგდეთ. რა დამპალია ეს. პრანჭო რა შვები შეჩემ. რა შვები პრანჭიქს? დამითრიე ხო? ჯიგარი ხარ. ო არა უნდა ჩემ. ხო დღე ის არის იმ. ერთი ბილე. არა იქიდანაც მოდი. ჯიგარი ხარ, ჩემი ძმა ხარ. ჯიგარი ხარ. მარტო შენ გაფასებ ამ ცხოვრებაში ისე. ოზი შენ. პირველი რასაც ვიშოვი შენ გიგზავნი ბრატ. კაი დავაი. აუ გაბრუებული ვარ ხალხო მაგარი. ჩემზე რა ჩემი ძმა კაცი. ბიჭო. ვერაფერი დეითრიე. აუ ტოპია დეიჭირეს თქო უთხრა ძმაკაცი არის დაჭერილი და ვიღაცას რაღაცა უკვე მოქუჩებული თქო. მე ცოტა ერთი კაი პატივი ამ კაცს თქო. იეს სამტრედიაში? რა უნდა მე სამტრედიაში ჩარმენა შეჩემ. ბაზარ კაი გზაზე დამხვდე სიმონ შევირბინე. პროსტა იქიდან ფეხით უნდა წამოხვიდე, ფეხით რა ზესტაფონში დაგტოვებ. ხო თბილისში მივდივარ. ტოპია დეიჭირეს ბიჭო ხო და უნდა გავფრინდე. კაი დავაი. უნდა გავფრინდე. ბიჭო საჭმელი თუ რამე არ წამოვიღე ძმობას გაფიცობს. შენმა ცოლმა იცის ხოლმე კაი რაღაცები. კაი დავაი. ლუიზა, წევიკითხე შენი სტატუსები. მე რა ვარ დამილაიქე შე ქალო. რა ვიცი მე დალაიქება ლუიზა. ერთი პატარა ქალი ვარ. როგორი თვალების ბრიალი მიდის? ქალის დაწერილი რომაა. ეს პატარა მაგარი ტიპი. რა სახე აქვს? ლუიზა. ისე გამოსწორდა ნუგზარი, ვერ იცნობ. შენთან აგდია ისევე. აგდია რას ქვია? ჩემთან არის. თითით საჩვენებელი გახდა. კი, კაცო, მანდის ხმები. თითით სარჩვენებელი არის ნუ გზარიო. აუ რანაირი თითით სარჩვენებელი იცი? ბავშვებო, აქანა რო აგდი ემანწყდა ემგვანოთ. მანდის კაცო, ენები რა არ მანდის. ლუიზა, ნუ აყვევი შენ ბოროტენებს. ლილი, ძალიან დიდ პატივს გცემ შენც პირადად და შენ ოჯახსაც და. პირდაპირ მითხარი რისი თქმა კი? რისი თქმა უნდა, მამიტო და შოურიგდი. ვიყავი გამწარებული ისევე და ვერ გეიხარო ვერასდროსო. შვილო, შენ უფროსების საუბარში ნუ ერევი. ნურც უფროსები ჩაერევიან სხვის ოჯახში, ქალბატონო ლილი. ხო და დამაგდებ ჩემი ოჯახიდან. გააგდე კაცო, ჩემი თანხმობა გჭირდება დაგიწერ ხელწერილს კაცო. დღესვე გამოაგდე ლილი. დღესვე გამოაგდე მაგრამ. სანამ გააგდებ ლილი. ერთი ეს დაიმახსოვრე. იმდენი სიხარული ჩემ ერთადერთ ტანჯულის. იმდენი სიხარული, რამდენჯერაც მე შენი მეუღლე მომისვენებია ჩაოხრებული. ხო და იმას რო კითხულობ, ის სტატუსებს იქანა კიდე. ის კარგად წაიკითხე, კარგად ჩაიკითხე ის იქიდან ხალხი ცხოვრებას სწავლობს ჩემო ლილი. სტატუსები. სტატუსები რო ცხოვრებას ასწავლიდეს, ამდენი ოჯახები კი არ დაინგრეოდა. სტატუსები. კარგად იყავი, ლუიზა. კარგად ბრძანდებოდი. საქონე, უნახს, უნახს. გოფაკ. მამინდა. ეს პატარა მაგარი ტიპია. ხო გაქვს ჩემი Facebook-ი ტელეფონში? ხო. ვინც შენს პოსტებს კითხულობს და არ გილაიქებს, მას შენი ბედნიერების შურს. არ გილაიქებს, მერე მძიმე უნდა მამიდა. კი მამიდა. მძიმე და ბოლოში ძახილის ნიშანი და ისინი შენი გველური სმაილები მიაწერე ეს არის, კარგად, სამი. ასე მამიდა, დაწერე. ხო და ქენ მოსულა ახლა 3 საათი და წავიდეთ, გველოდება ირმაი. წავიდეთ, წავიდეთ. ეს უნდა დავხეტო გულზე ერთი ეს. წამოდი მამიდა. საქონელი. უგზარი ყოფილა სახლიდან გამოსაგდე. თავის თავად გამზადდა სულ ყველაფერი და ასე ურიგავს ახლა ბედიას თანი დავმომწონეთ. ბატონო სტალინო, ჩვენ რო აღერო დამოვალეთ ისეო ეს ცეხები რაღაცები ყველაფერი გავაკეთეთ და მოვწონეთ და შეაფასეთო ჩვენი გაკეთებული რადიოიო. თან რადიო იყო თავის პრაიმ ყველაფერი ასე. მევიდა სტალინი კაცო ეცემს ახლა რადიო რო დეინა ხო ოპა რადიო არის იმის და ოთახში არ შემეეტევა ძალიან დიდი. რა ვარი არისაო, რა ვარი არისაო ბატონო სტალინო რა. ძალიან დაბიგა თქვენ კაცი. კარგი არის კაცო. კარგი არისო. ჯაყარა თუთუნი გოუკიდე და წამევიდა უკან. აა თავისთავად სტალინის ღამე არ ეძინებოდა რომ სულ წიგნს კითხულობდა ხო მართალია. სამის ნახევარი არის რაღაცა 20 უკლია სამსა ღამე შუა ღამე. დარეკა ტელეფონი იყო ყურმილი, მერე რა შვები შენი დედა რა შვები სტალინო თქვენი წყალობით რა სამშობლოზე ფიქრში ვარ არ მძინებიო. ძალიან კარგიო კაცო. მოგიდეთ ახლა მაგ რადიოს ხელი და ამამ იტანეთ ჩემთან რომ მოусმინოთ რაღაცაში ჩემო რა. ოპა. ოპა. გვიძი რა ვახარ, მე ძაღლმა დამღლიჯა სიმონძლივს გამოუძვერი ჩემი დედა, ვადი რა შვები, რა გინდა ქე მოხოდი ხარ? მოდი, დაჯე აბა და მოყევი ეხლა, მაიცა? რა ეს სუპერ კაცი. დაიწყე ეხლა შენ ტყუილად ჩემთან არ მოხვიდოდი, რაღაცა საქმეზე მოხვედი. საქმეზე მე ვედი სიმონ, რაღა დეზონა, დედის ყმა ციხე უბედურობა სიმონ, ჩემი დედა კაიზერაზე მევიდოდი ბიძია ჩემი დედა ვატირე სიმონ. აა ბიჭო, ხო მარტო ხარ, რო წევიჯი თავზე მე იქ. მარტო არ ვარ, მაგრამ ნუ გაგრძელე. მე ვარ მარტო რა. ოთხი თვე არის მარტო ვარ, იმენა სულ მარტო ვარ ჩემი დედა ვატირე სიმონ. სად წევიდე რა გავაკეთე თუ ვიცი რა ძაღლის დედა შევეცი კიდე. მეორე გიჟი კაცი. ნახე. მამული ჩემის. ძმა კაცო! რა ვახარ სიმონ? რა ხალხი. რა გიმარ რა ვახარ რა შვები ხო ხარ მაგრად სიმონ რა დღეს თუ რამე გამიყარდებოდა სიმონ. მე დილი და თვალი მითამაშებს, უეჭველი ვიცოდი რომ გამიხარდებოდა რამ. მაგი ნერვოზი არი ბრატ. თავს მიხედე თუ არა გაგიტრაგებ იცოდე ჩემი. შესულება კაცო ბიჭო. აუ შენ დანახვაზე იმენა მოსაწევი მახსენდება სული ჩემი დედა. არც მაგ არაფერი ბიჭო. წეხან დავარტყი იმენა რძენაპასი მანქანაში. გამაზრობ ჩხილები ისე. თამი. ამბაზობ ჩხილებზე ხო სოკო მაქვს. ტრაქში ბეწვის ჩაბრუნება მას უკან. გახსოვს რომ აყვირებ და ციხეში დამაძინეო რომ მოდი ხოლმე სიმონ აუ რა გავიარე. რა უარი არის? რაგში ბეწვის ჩაბრუნება მაგრამ. მაგრამ რას იცოდა ხო იცოდე რა თავის თავად. ნეტა. დაუძახა ექვსი ბიჭი იყო იქ რა მოგიდეს წამოდიეს სტალინ პატარა შეუცრენ ეგ წამეიღე სადიო. ოღონდ ეს თავის თავად ახლა ჩარტო იქანა სტალინმა თავის მისაღებ ოთახში. მოусმინე რაღაცას 5 წუთი მე სადეცალა ამათთვის ეს. დავაი წაიღეთ უკან. წაიღეთ. მეორე დღე არის რა ასე არის რაღაცა 2 საათი მეტი არ იქნებოდა რა. ურიგავს რა შვები და რა იგივე თავის თავად ო შენგენას რაღაცა. მე გეხვეწები მაგ რადიო ამეიტანეო რაღაცა რადიოს ხასიათზე ვარ მაგის ჭკუას მოტან. კი ბიჭები გაფრთხილებული ყავდა შეიძლება დაგვირეკონ თავის თავად ელოდებოდა წამოწია რვა კაცმა 6 წელში გაწყდნენ წინაზე და ამეიტანეს დადგეს ისე მოусმინა 2-3 წუთი ერთი ეს შეიარა რაღაცა და წაიღეს უკან. თვითონ ბერია ჩახვდა ბიჭო. თქვენი დედა მოთქარ პატარა პაწუა გააკეთეთ ეს მოკვდი კაცი აღარ ვარ გივარ და ეს რას ნიშნავს იცი? ზოგადად ეს არავის არ ფსერო რომ ამის გამო გამაგზავნე. 15 ლარი მქონდა ჯიბეში. მეტი არ მოგცა მაგ დედა მოტყუნვა ბიჭო. მაგის დედა. მას ბიჭო მილიარდელი არის ბიჭო. მაგას მე ვაფშე სხვანაირად გავცემ პასუხს. რა რა მაქვს ჯიბეშიო? 15 ლარი. ზადი ახლა მაგის 15 ლარი დაამატე მაგას და მოგიტანე ბიჭებს რაღაცეები, მე არ მინდა შენი არაფერი, შენგენაც ვარ, მე ჩემი წილი 5 ლარიდან დავლემ. დავაი, წადი. ხედამ ჩემ ჩალის. მე დიახ შენს ქენი რაღაცა. რა მიშალი აძმა ეს რაც ვერ ერთნაირი არ არის, მაგრამ არაფერი უჭირს, ახ რა უჭირს არის. მინე პატარა მე ამინდა. ამით მე დავლე. ასე იყო ჯაბო რა. არავის არაფერს არ ეუბნებოდა ეგ კაცი. სანამ თვითონ არ ჩააღთვერებდა, გეიგე. მაგარი იყოს, გენია იყოს. აბა თუ დააღამებს. მომავალ რა მაგრა გამე 5 ლარი არის. ე მას შეიძლება აგინდა იმასაც შეიძლება აგედო მეტი ჯიბეში რა. ფული მილიარდელებს ჯიბით არა. მაგარ ბიჭზე ხარ, ხო იცი? ხო რა მე ბიჭო ძახს ვორდები ვღლიჯე ვაფშე მაგრა ვიყავ. რა შვები სიმ, როდის გამოგიშვეს სიმ? ერთი კვირა. ერთი კვირა არის. მოაკითხები ძიას. მარა ბავონც! ბავონც მე ბარსეგას მო ჩემი მე რას თავისი მახშობელი უყვარდა ისე არის თქვენი. ო ის კაცი ძალიან გახთატო. იმენა სომხეთის ხატაში ვიკრიბე ციმ. ძალიან მაგარი კაცია. ტოპია გვაყლია და მახუჭას რო გამოძრებოდეს ახ სანმე ღრიჭოდან ჩემენ კეროტომი და ჯერში არის მას ხო ის ჩემის საღ წლის არ გემიცინე იუფტო იმას. ნახე რა, როგორ მოხდა? რატო გვაგინებ ბიჭო, რას გვერდში? თქვენი შემგინაბლის დედა მოვტყამ რა ბიჭო. თქვენ რამსები ხო არ ეგერია ჩემო და იოფ ტვოიუ. გამოდით ციხიდან, სხვა ცხოვრება არის აქ, სხვა ცხოვრება არის ბრა. ყველამდე მგონია ბიჭო. აუ ჩემ ახლა ამათ. იოფ ტვოიუ. ბრა. მოგაძულა თავი ხო? სიო, აზი ვეღარ მოგაძულებს. დაჭერილი არის ჩემი ძმაკაცი ბრატ. აი, მაგას მოუკვდი მე, დაჭერილი არის იმ. ხო ვერ გეიხარე მაგ ტიპ. აი ჩემ გარეშე ვერც გეიხარებს მე. კაკრას მაგაზე მევედი. დეპორტაციაში არა ვინ ყავს. კი რომ მოკიდონ ხელი და გამოუაჭმევიონ გარეთკენი. არა, მაგრამ სად არის რა იცი? აი, როგორ უნდა გაიგო? სად არის? ბელგიაში ჩავარდა სიმ უეჭველი ტრანსგენდერად ბრატ. გეგონა რაღაცა გადახრების. კაი ახლა ნუ გაატრაკე. კაი რა ვიფიქრო ვიცი, კაი რა გასხდა ეს პაწუა გული გასხდა. კაი რა ვიფიქრო სიმ. დალევ რამეს. ყველაფერს ბოდიში. ღვინო, თეთრი, წითელი, არაყი, კონიაკი, წებო ტუფლის მაზი, სულ ერთი არის. აუ, შენ ბიჭო, ჩემი. ხო არ შეცვლი. არ შენ შესუცხლე. აა რაღაც მანჩი ხო? თუ არ. უ შენ გენაცვალე ტანჯი. მიდი, გააძრე, მიდი. გაჩერდი მოდის. ეს ვინ არის? ოპა! ოპა! გაბუჟდა. გაბუზდა. ვა! ასე იყო რა. ზუსტად. აუ რა პიზდეც. ხო დამიკიდა სულ. ნუ გაატრაკე რა. ასე არ იყო რა. ძალიან დიდი შეურაცხყოფები მაყენა ბიზია. ხო დამტოვა მარტო აქანა სახლი. ბაზარი არ არის, მაგრამ ძმაკაცი არის ჩემის. რა. რა ქნა სიმონ, არც მაგისი ბრალი არ არის ბიძია, იმ სოციალურის ბრალი არის სადაც გეიზარდა სიმონ. ვინც ყავდა გვერდში ბრა? მართლა მიფრინავ ბიჭო? მართლა აბა ტყუილა სიმონ. რა ვილაპარაკი აქ აღარ. წამიზად? აი ისა ბიჭო, ასე როგორ მიფრინავ, იქ ხო არ მიდიხარ ჭიათურაში, თო იცი სად მიდიხარ? არ ვიცი, აქ ერთ მაგფენა ორ საათში, ერთ საათში. აუ, მეჩქარება სიმონ, ბიძია. ჩვენ გაგვიმარჯვებს სიმონ, ჩვენ შეხვედრას გვაუმარჯვებს სიმონ. მე შენი დანახვა ძალიან გამიხარდა ძმაკაცო სიმონ. გენაცვალე ტანჯებს. ჩვენ ძმაკაცობას გვაუმარჯვებს, ურთიერთობას გვაუმარჯვებს სიმონ. ჩვენ შეიძლება ძალიან დიდი წლები არ შევხვდეთ ერთმანეთს, მაგრამ ზუსტად იქიდან გავაგრძელებთ სიმონ, სადაც გავწყვიტეთ ბრატ. ეს მევასება თქვენში სიმონ, გაგვიმარჯვებს. გაგვიმარჯვებს, კარგად ვიყოთ სიმონ, მაგრად ვიყოთ სიმონ. აი, ბედნიერი გზა. სიცოცხლე ერთად გაგვიმარჯვებს, ბიძი არ გვინდა ახლა სენტიმენტები, რაღაცები, გაცილებები, გამოცილებები, სიმონ, დიდ პატივს ვცემ იცი. გაგვიმარჯვებს. აბა ჰე, რავი, არ იშლიდა. არა ბიძი, არა, მშვიდობით, არა, დავაით. წევედი სიმონ, თუ რამე გეიგო ბიძია, ჩემ სიცოცხლეს გაფიცებ სიმონ, დამაწიე. კი, არ იფიქრო, არ ინერვიულო. ჩამოვიდა რაღაცა ეს. იქ ხო შერცხვი, ახლა აღარ შერცხვი. დავაი იცი. მაგრად იყავი. დავაი, დავაი ძმებო. კაი, არ მინდა ბიჭო, ეგ გაცილება რა მინდა ეს კი არ ვარ. ვახ. შემეცოდა ბიჭო. რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? რა ჯიგრებიან ეს? რა ვქნათ? შენ არ გეკითხები. ვა, რა? რა ხდება ე? მე მკიდიაო? რა ხდება ბიჭო, ხო არ გადაო? ვა, ბოლოში დაგლიჯა. საკაიფოდ დამთავრდა. საღოლთ ბიჭო. კარგი სერია იყო ხალხო, გასწორა. დიდი ხანი არ მიყურებია და ძალიან მევასებიან ეს ბიჭები და ძალიან მიყვარან მართლა რა. მე თვითონ საჩხერიდან ვარ, იმერეთიდან ვარ და აი რასაც ესენი თამაშობენ აქ, აი ეგ სიტუაციებია, ეგ ლაპარაკებია, ეგ აქცენტებია, ეგ რავი კილოა და ყველაფერი და ეგ აი ეგ სიტუაციაა ვაფშე რა, რასაც ესენი აკეთებენ. ხო და ძალიან მაგარია რა. და რავი, აი ამას რო ამის ყურება რაზეც არ მობეზრდება. ეხლა ობიექტურად რო შევაფასოთ ხო ეს სერია, ჩემი აზრით რამოდენიმე კი არა, ბევრი წყალი მომენტიც იყო რა აქ. აი ისეთი მომენტები, როცა დიდად არც ძალიან სახალისო არ არის, თან ცოტა თემატიკას გამცდარია რაღაცნაირად ცოტა ოდნავ და რამოდენიმე მომენტი იყო ეგ, რომ აი ძალიან იწელებოდა სავით ესე რო ვთქვათ რა, მაგრამ აი იქიდან გამომდინარე ეხლა ფინანსები, ის ბევრი რაღაც დეტალებია, ეს ბიჭები არ ნებდებიან, მაინც აკეთებენ, მაინც დასაფასებელია. უბრალოდ მინდოდა რომ მაინც ობიექტურადაც მეთქვა რას ვფიქრობ. მე მაგალითად ძალიან მომწონს რა ეს სიტუაციები, ეს აი ერთიერთში რო თამაშობენ ძალიან მაგარია და ვხედავ ამას და უბრალოდ რაღაცნაირად უფრო საინტერესო, იმიტომ ძველი სერიები რაც გვახსოვს, უფრო მაგარი სერიებიც გვინახავს და ეხლა რა თქმა უნდა უკეთესი და უკეთესი გვინდა რა, რომ უფრო ვიკაიფოთ. კაი მეგობრებო, ბიჭებს გვერდში დაუდგეთ, ვისაც გამოწერილი არ ყავთ ბიჭები, აუცილებლად გამოიწერეთ. ძალიან მაგარი ბიჭები არიან, ძალიან ნიჭიერები არიან, წამოიგინე ორ როლს ერთად ასრულებენ ქალის კაცის და ის ნუგზარასი და ტოპერს და რავი, აი ძალიან რთულია. გვერდში დაუდგეთ ამ ბიჭებს, ბევრს სწავლობენ, ბევრს შრომობენ და დასაფასებელია ის, რასაც აკეთებენ და ძალიან კაი ხალხი არიან რა. ჩემი არხის გამოწერა არ დაგაუწდეთ მერე, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე მოხვედი და უყურე, ბანე მგლიჯე subscribe-ს გამოიწერე რა. ძალიან მიყვარხართ ყველანი, იმიტომ მიყვარხართ ყველანი, რომ სულ მოტივაციას მაძლევთ ხოლმე რა და როგორ რომ აი სულ თბილი რაღაცეებია კომენტარებში და აი სულ რაღაც პოზიტიურ რაღაცეებს მიწერთ და ძალიან მიხარია მართლა, ძალიან მაძლიერებს და ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს რა. ამიტომ მადლობა თითოეულ თქვენთაგანს რა. თითოეულ თქვენთაგანს, ვინც პროსტა მაინც უყურა, დაალაიქა, გამოიწერა თუ რავი დამიკომენტარა, რაც ქნა ყველაფრისთვის მადლობა ძმაო. დაო, ჯიგარი ხარ, გენაცვალე რა. წავედი ხა მე, ჩავეგდები ლოგინში დავიძინებ, თორე იმენა მაკიმარებს ისევა რა. მე მგონი სიცხემაც ამიწივნა რა. გაციები ჩაიარდალიოთ ხალხო. უმჟავესია კუჭის ჩაწვა, მაგ აი კუჭი მეწვის ისეთი მჟავია, კაროჩე ეს გაციების ჩაი და დღეს მეორე ვსვავ და სახე მაქვს აცლილი. წავედი, გაკოცეთ ყველას, ძალიან მიყვარხართ, აბა ჰეთ და აბა ჰოთ.